Ațurda, troșebi cara, tau suple vasusi se moscurda, uit dacere lirme biscuns, caro ancara, troșebi cara, tide bahahistus ame bulraindeps, vinstaui gastiga, vinsis hridahuara, matxona squecana, sankleba taintips, troșebi cara, tide ba uitki de guabzoleps imedit, uitki uit dahteba medgrat, tris riscua mucaras. Gatenda, șerdit. Troșebi, cara. Მოგესალმებით. Ალბათ დამეთანხმებით, რომ თითოეული ჩვენგანი იბრძვის იმისთვის, რომ იყოს თავისუფალი და მოუკიდებელი ადამიანი. თავისუფლების სურვილი ყოველ ჩვენგანშია და ვფიქრობ, ის ყველაზე ღირებული მონაპოვარია კაცობრიობისთვის. Magram, როგორ იქნება პიროვნება თავისუფალი, თუ ის არ იცხოვრობს დამოუკიდებელ ქვეყანაში. Სწორედ ამიტომ ჩვენი უპირველესი საზრუნავი ქვეყნის დამოუკიდებლობა უნდა იყოს. ქართველი ხალხი, საქართველოს 1921 წლის კონსტიტუცია იქცა სიმბოლოდ იმისათვის, როგორი უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი და დემოკრატიული ქვეყანა. საქართველო არის თავისუფალი, დამოუკიდებელი და განუყოფელი სახელმწიფო.
მუდმივი და უცვლელი ფორმა პოლიტიკური წყობილებისა. არის დემოკრატიული რესპუბლიკა. ეს წყობი დროს თამაშობს დღევანდელ პოლიტიკურ რეალობაში. თუმცა იმ დროს საბჭოთა ხელისუფლება არ გვაცადა თავისუფლებით ცხოვრება და დამოუკიდებლობა 60 წლით წავა. 70 წლის განმავლობაში დამონებული ქართველი ხალხი გამოაფრინდა თავისუფლების ცხოვრება. გაერთიანმა დიდმა ძალამ, რომელიც სამშობლოს სიყვარულთან და თავისუფლების ცხოვრების იყო სავსე. 1999 წლის ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის მოქალაქე, ათასობით ქართველი რუსთავის გაზრდის შეკრება დამოუკიდებლობის მიზნით. საბჭოთა შეიარაღებული ძალების სპეციალისტების აზმა დაარღვია მშვიდობიანი მოსახლეობა, ტანკების, ტყვეების და უბნებში შემადგენლობის ქიმიური ნივთიერებების, რკინის ნიჩბებისა და ხელკეტების გამოყენებით. დაიღუპა 21 მშვიდობიანი მოქალაქე, დაიჭრა, მოიწამა და მძიმედ დაშავდა 100 ადამიანი. მაშ ასე, არის წელიწადში ერთი ყველაზე ტრაგიკული და ამავე დროს ბედნიერი დღე, 9 აპრილი. დღე, როცა ბევრი ადამიანი შეეცდა ტოტალიტარიზმისა და საბჭოთა რუსეთის მოქმედებას. დღე, როცა საქართველო საბჭოთა ცხოვრებით შეცვლა, მრავალჯერ და რეპრესია გადატანილა, ძმათა დაპირისპირებით, თუმცა მოგერიებით, დაღლუნა, მოიპოვა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება ჰქონდეს ქვეყანას, რომლის სახელმწიფოდ იქცეს, დამოუკიდებლობა. მოდით გავეხსენოთ ეს დღე. 1998 წლის 18 მარტს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სოფელი ინგუში შეგრელებმა აფხაზთა მრავალრიცხოვანმა მიტინგმა საქართველოდან აფხაზეთის გამოყოფის საკითხი დააყენა. ერთის ათი ქართული გამოსვლა დაკმო აფხაზეთის ქართულანულ მოსახლეობას. 1998 წლის 4 აპრილს დედაქალაქში მრავალი მანიფესტაცია დაიწყო. მისი თავსანი ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო იყო. მთავრობის სახლთან გამართული მიტინგი, რომელმაც მუდმივი ხასიათი მიიღო, თავდაპირველად აფხაზურ სეპარატის დაუპირისპირდა. მაგრამ 6 აპრილიდან ძირითადი აქცენტი საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის მოთხოვნაზე გადავიდა. რადიკალური მოთხოვნების მიუხედავად შეკრება მშვიდობიან ხაზზე წარდგა. სტუდენტთა ახალგაზრდობის გადა აქ მეორე სკოლის მოსწავლეები, სხვადასხვა დაწესებულებათა და თანამშრომლები, ინტელიგენციის ადგილობრივი წარმომადგენლები, ცნობილი მეცნიერები, მწერლები, მხატვრები და სხვანი. მიტინგი 5 დღეამდე გაგრძელდა. მოძრაობის მასობრივმა შეაშფოთა რესპუბლიკის მოსვლები და მიიღეს მესვეულები. და მიიღეს გადაწყვეტილება, რომ 8 აპრილს მიტინგი სამხედრო ძალით დაერბიათ. მომიტინგეთა საშინება ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში ტანკი გაატარეს. თბილისის საზაკი გამოჩნდა სამხედრო ფრენები. ამას საპირისპირო შედეგი მოჰყვა. მონაწილეთა რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდა. მიტინგს აღკვეთის ოპერაციის ხელმძღვანელობა ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის სარდალ გენერალ როდინოვს დაევალა. მანიფესტაციის დაბევის საფრთხე რეალური იყო, მაგრამ შიშს არ აღმძნობდა. სამხედროებმა სასანგრე ნიჩბებისა და მოწამული გაზის გამოყენებით დაარღვეს მშვიდობიანი აქციის მონაწილეები. გულმობელი ანგარიშტორებისას დაიღუპა 21. დაიჭრა და მოიწამლა 427 ადამიანი. მიტინგის ორგანიზატორები გამსახურდია, კოსტავა, წერეთელი, ჭანტურია და სხვანი დააპატიმეს. თბილისში კომენდანტის საათი გამოცხადდა. 10 აპრილის ძილიდან ისევ დაიწყო ახალგაზრდების გამოსვლები, რომლებიც აპროტესტებდნენ შეურიგებლობა ძალადობის მიმართ. ხალხის მოთხოვნით დაპატიმრებულები მალევე გაანთავისუფლეს, ხოლო რამდენიმე დღეში მოიხსნა კომენდანტის საათიც. 9 აპრილი ქართველობა უფრო მჭიდროდ შეამჭიდროვა ეროვნული სუვერენიტეტის ბრძოლაში. ამ დღეს გარდაცვლილები ეროვნულ გმირებად შერაცხეს. ტრაგედიამ შეძრო მსოფლიო და თითოეული ჩვენგანი სული. 9 აპრილის ისტორია თავად განაცხადა და დაღუპული გმირები მუდამ იქნებიან ჩვენი მომავალი საქართველოს ერთ-ერთი სახეები. როდესაც ამ დღეზე საუბრობ, შეუძლებელი არ გავხსნათ. 100 ადამიანი, 22 წლის პოლიტექნიკური უნივერსიტეტის ბოლო კურსის სტუდენტი. მისი სიცოცხლე საქართველოს დამოუკიდებლობას შეეწირა. მიტინგის დარბევის დროს რუსმა ჯარისკაცმა მას ნიჩაბის საპეტლის არეში მოახვედრა და ადგილზევე გარდაიცვალა. მის სიკვდილი ოჯახს მეორე დღეს აცნობეს. ნინო თოიძე, 25 წლის, 100 ადამიანს კურსელი და მეგობარი. მიტინგის დარბევის დროს ნინოს სამშთაოს იყო გასული. როდესაც დაინახა, რომ მის მეგობარს 100 ადამიანს რუსულ ჯარისკაცს ნიჩაბი ჩაარღვა. ნინო მას დაუბრუნდა დასახმარებლად და სწორედ მისი ადგილიდან გამოყარის დროს თავდაც მისი შვები გახდა. ნატო კიოკაცი, 29 წლის, იგი საპროტესტო აქციის პირველ დღიდანვე დაგეგმა. დახშიად იმეორებდა, რომ სამშობლოს თუ თავგანწირვა მისთვის დიდი პატივი იქნებოდა. გარდაცვალების დროს საბუთები ადგილზე არ ჰქონდა და ამიტომაც ის დაეთმო სასოფლო გმირად.
მშობლებმა მის გამო სამეფოში მიაგდეს. თუმცა ხუთავი გაზრდა სახე ინდოეთში პრობლემა ქონდა, რომ გოგონა მხოლოდ 11 წლის. თამარჭა უელი 16 წლის სკოლის მოსწავლე. მიტინგის დარბევის დროს მეგობრებთან ერთად რუსთაველის თეატრს შეაფარა თავი. მას სახლში ცელდო ყოფი დედა ელოდებოდა. დაიფიქრა, რომ რადგან სკოლის მოსწავლე იყო, რუსი ჯალათი არ ვერ საუბრობდა. თუმცა თეატრიდან გამოსული თამარი რუსულმა ნიშანმა იმსხვერპლა. თამარ მამულაშვილი 51 წლის. ის შეიძლება დადიოდა მიტინგებზე. თუმცა დარბევის დღეს პარლამენტის შენობის წინ ყველაზე ცხელ ადგილას იდგა. ეს და მისთვის დამბუკველი ჰამუნა დოლიძე 28 წლის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ჩამქრალი კიდევ ერთი სხვა საღამოს სამსახური დასრულების თანავე რუსთავაზე გამოდიოდა და მშვიდობიან მომიტინგებს შეერთებოდა. ელისო ჯუბაშვილი რუსულში შეჭრილი 25 წლის ორსული გოგონა. ელისომ დაინახეს, როგორ ცემდა არასრულწლოვან გოგონას რუსი ჯარისკაცი და მის დასახმარებლად გაეშვა. იფიქრა, რომ რუსი ჯარისკაცი ორსულ გოგონას არაფერს დაუშავებდა, მაგრამ უსმა ჯარისკაცმა სიკვდილის წინ გაიქცა. გია ქარსევაძე 25 წლის გმირი, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას შეეწირა. ის საბჭოთა ჯარისკაცია მოიცვა. თინა ენოქიძე 70 წლის ქალი, რომელიც ხარკოს დაღუპვიდან ყველაზე ასაკოვანია. მას მომიტინგეებისთვის ყოველდღე წყალი მიჰქონდა და ახალგაზრდებს ამხნევებდა. სახლიდან გამოსვლამდე მან საკუთარი სიკვდილი იწინასწარმეტყველა და თქვა, რომ უკან აღარ დაბრუნდებოდა. აირაკი გიგო 71 წლის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ქალბატონი, რომელმაც თბილისის ქუჩებში ტანკი დაინახა და მიხვდა სწორედ. თუმცა ტერიტორია არ დატოვა სამშობლოსთვის თავი გაწირა. ზია ჯინჯარაძე 53 წლის ქალბატონი, რომელიც ახალგაზრდებსა და მეგობრებს ამხნევებდა. მას სამშობლოსთვის დაღუპვა გმირობად მიაჩნდა და გმირულად დაიღუპა. მანანა მელქაძე კიდევ ერთი ჩამქრალი სიცოცხლე, მზად იყო სამშობლოსთვის თავი გაეწირა. 9 აპრილს ის რუსი ჯალათის ნიჩაბს ეხვევა. ეკა ბეშანიშვილი 9 აპრილს დაღუპვიდან ყველაზე პატარა იყო. სიცოცხლეზე შეყვარებული მეათე კლასელი გოგონა დედამის გულზე დააკლეს ნიჩბით. ნათია ბაშალეიშვილი 16 წლის სკოლის მოსწავლე, რომელიც თანაკლასელებთან ერთად ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. თუმცა მისი სურვილი ეცხლა დამოუკიდებლობა ქვეყანაში ვერ აღსრულდა და რუსული ნიჩბის მსხვერპლი გახდა. ვენერა მეტრევანი კეთილი სანიტარი 9 აპრილს ყოველს დახმარების ხელს უწყდა, თუმცა არ დასწრდა და რუსული რეჟიმის მსხვერპლი გახდა. ნანა სამარგულიანი 21 წლის რუსული ჩაფშეწირული კიდევ ერთი სიცოცხლე. სიცოცხლის ბოლო წუთები მან მთავრობის კიბეებთან გაატარა. მარინა კონიოვა 16 წლის რუსულ სიცოცხლეს ეთქვეთ. შავო ქვესოშვილი 25 წლის. იგი ერთ-ერთი იყო ათასობით დაჭო დაღუპულ ადამიანთა შორის, რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობა მოუტანა. მანანა ოლაძე 33 წლის. იგი სხვა ადამიანებს ეფარებოდა წინ და გმირულად დაიღუპა. მამუკანოზაძე 22 წლის. კიდევ ერთი ახალგაზრდა, რომელიც ქვეყნის დამოუკიდებლობას შეეწირა. ნადარ ჯანგირაშვილი სხვა ადამიანების გადარჩენის დროს დაიღუპა, მათ სიცოცხლე აჩუქა საკუთარი კი გაწერა. ამ ტრაგიკული გამის შემდეგ დილით თავმა ქალაქმა საოცარი სურათი იღო. რუსთაველის გამზირზე ჩამწკრივებული ჭადრის ხეები როულის ფურცლებით იყო სავსე. მოდიოდნენ მდუმარე ადამიანები და როულის ფურცლებზე დაწერილ ლექსებს ხეებზე აკრავდნენ. შემდეგ ასევე მდუმარედ იდგნენ და სხვების ლექსებს კითხულობდნენ. ასე გაუზიარეს მომხდარი ტრაგედიით გამოწვეული ტკივილი ერთმანეთს ჩვეულებრივმა მოქალაქეებმა. დიდმა მწუხარებამ ადამიანებს ლექსები დააწერინა. მოქალაქეების გარდა 9 აპრილის ტრაგედიას ლექსები ქართულმა პოეტებმაც მიუძღვნეს. მაგალითად გივი ალხაზანაშვილი ლექსში აპრილის მესსა წერს: უსუსურობა საკუთარი თანათან მანგრევს, ტირი და მაინც მე ვამაყობ ჩემი მკვდრებითაც, რომ ტრის წინაში კი არ დავეც და კი არ გავქრე, აღმოვიზარდო აღმოცენდე მოთმინებიდან. ლექსში სამშობლოს დატირება ბაღათურ არაგული აღწერს, როგორ დასტირის საქართველოს დაშვებული დროშების ფონზე დახოცულ უცოდველ გმირებს. ვინ მოგვიშუშებს ამ ტკივილს, ან ვინ შეგვიშრობს ამ ძრემს, გულმკვდარს ამერს და იმიერს დარდის ღრუბელი აწევს. ახალგაზრდა პოეტი ექა ბაქრაძე წერს: ვინ შემიმღალა გაზაფხულის შვიდი საღამო, ვინ მოიხო უნაპირო ცენდა წუხრიდან, ჩვენ დაიფარე საქართველო ღმერთო მაღალო და საქართველოს ასე ზვიად ვინაც უბრებდა. ხეებზე მიკრული ლექსები არც პოეტ ნიშნიანიძეს გამორჩენია და ეს კადრი მის ერთ ლექსში შემორჩა, როცა დაწერა. ხეები ლექსებით იფარჩება, ხეებზე აკრავი ხვთვის ბრალდებას, ამდენი მგოსნიც ვლის მარჩენელს, ისე მგოსნები გიმრავლდება.
თქვენ გინდათ რომ მოკვდეთ ის საქართველოსთვის, თქვენ მართლა დიდამბავს დიდ საქმეს შემოწვით, მე ისე მომწონხართ და ისე მიყვართ, მე მინდა იცოცხლოთ დიდ საქართველოსთვის. მორის ფოცხვიშვილის ლექსი „ყიტები“ კი ამ დღის სიმბოლოდ იქცა და მასზე სიმღერა შეიქმნა. განწრული სულის კვეთებას ამაოდ არ ჩაუვლია მშვიდობიანი მოქალაქეების პროტესტმა, რომელიც სისხლად გადაიქცა და 21 ადამიანის ცოცხლი იმსხვერპლა, ორი წლის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა მოუტანა. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. ხარობდეს ერთი. წუთზე საქართველოს უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო, რომელიც ძველად გამსახურდიამ გამოაცხადა. ამრიგად 1999 წლის 9 აპრილს ღამე გარდამტერი აღმოჩნდა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიისთვის.
კარგო ქვეყანა, რაზედ მოგიწენია. აწმყო თუ არ აკწყალოთ, მომავალი ჩვენია. თუმცა ძველნი დაგშორდნენ, ახალნი ხომ შენია. მათ ახალ თაღკიდინა შენ დიდების დღენია. ჩემო თვალის სინათლე, რაზედ მოგიწენია. შროშვინი, წარმოგეს წენაზარნი გულმკიცები, მათ შროშვინი საგანი შეხა და შეიქნები. არ გიბრკუნებენ შენ თუ კი მათ მიენდები. მათი ზღვაცა შეგეკე სახებედი მთენია, ჩემო თვალის სინათლე, რაზედ მოგიწენია. მათი გული შენისა თფობის ფართობოდია, მათი გულთაფიც არის შენი მტკიცე ზღუდია. გვერწაბილ წავს მათ გრძნობა სიმუხთლე სიმრუდია, მათთვის მკერდით შეხმუსროს მტერთა სიმაგრენია. ჩემო კარგო ქვეყანაო, რაზედ მოგიწენია. თავისუფალი სული ყველაზე კარგად თუ არა ქართულ ცეკვაში. სწორედ ქართული ცეკვა იყო, არის და იქნება ჩვენი ტრადიციების სულისა და გულის ჩვენი ხასიათის და ქვეყნის გამომხატველი. Thank you.
ალბათ სიმბოლურია, რომ 914 წლის შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობის მოსახლეობა ეროვნულ გამათავისუფლებელ ბრძოლაში მტკიცე სამოქალაქო პოზიციის გამოვლენისთვის და საზოგადოების პატრიოტული სულისკვეთების ამაღლებისთვის საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა ღირსების მედლით დააჯილდოვა ნანა მახაძე. გოგონა დროში. დღევანდელი დღე დასრულს მივახვდა და მანამ სამ დავასრულებთ გვინდა ფუხარი აპლოდისმენტებით დღევანდელი დღის ორგანიზატორს მარიამ ფანჩურიძეს და ნანა რაუშვილს მადლობა გადაუხადოთ. და სცენაზე ხოვოთ სკოლა გიმნაზია პირველის დირექტორს ქალბატონ მანა ბაკურაძეს, რომელიც შეაჯამებს დღევანდელ დღეს. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს მოსწავლეებს, რომლებიც გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვი რომ დღეს გვასახელეს. ძალიან მოინდომეს და შეეცადნენ ეს დღე აღენიშნათ ჩვენ სკოლაში და კიდევ ერთხელ გაეხსენებინათ ის დაღუპული გმირები, ფაქტობრივად რომელთა გმირობამაც დღევანდელ დღემდე მოგვიყვანა. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს უმცროს კოლეგებს, რომელთა საოცრად მოინდომეს, ძალიან დიდი შრომა გასწიეს იმისთვის, რომ ეს დასამახსოვრებელი დღე აღნიშნულიყო ჩვენ სკოლაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. კიდევ ერთხელ მინდა რომ დაღუპულთა სულები გავიხსენოთ და წუთიერი დუმილით თუ შეიძლება პატივიცეთ მათ ხსოვნას. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ ნიშანდობლივია ის, რომ ეს ღონისძიება ჩვენ სწორედ ნებისკვირაში მოვაწყვეთ. როცა აღდგომის კაცს, წინვალე დღესასწაულის კაცს მივადექით და გვახსოვდეს ერთი რამ. ჩვენი წინაპრები ნამდვილად ზეციური საქართველოდან დავყურებენ და ისინი გვემახსოვრებიან მანამ სანამ ჩვენ აქ მათ გავიხსენებთ და მათ გმირობას მოვიგონებთ ხოლმე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, ძალიან დიდი მადლობა იმ დადებითი ემოციებისთვის, რომელიც ჩვენ დაგვიტოვეთ და გეცხოვროთ კიდევ უკეთეს, კიდევ უფრო გაბრწყინებულ საქართველოში. ჩვენი მომავალი ფაქტობრივად ჩვენ ხელშია და ძალიან მეიმედებით. ზუსტად ვიცი, რომ დალხინებული სიბერე გვექნება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.